Eronuli valuta dolartar mimartebashi isev gaupasturda khvali dan 1 dollaris ofitsialuri pasi 2 lari da 40 tetri ikneba mashi rotsa eronuli bankis mier dgeisatvis dadgenili kursis mikhedvit 1 dollaris ghirebuleba 2 lars da 38 tetri sheadgenda lari eurostar mimartebashits gaupasturda 2 lari da 49 tetri dan euro 2 lars da 63 tetramde gazurda eronuli bankis mier dadgenul kursze zviri ghirda dges dollari da euro sa valuto jikhurebshi ქვეყნის მთავარ ბანკში ლარის გაუფასურების მიზეზად ერთჯერად ფაქტორებს და გარკვეულ მოლოდინებს ასახელებენ. ფუნდამენტურ ფაქტორებს კი გამორიცხავენ და ვარაუდობენ, რომ გაცვლით კურსში მნიშვნელოვანი ცვლილებები არ იქნება. Tu გადავხედავთ მიმდინარე ანგარიშის ბოლოთების ტენდენციებს, ტურიზმი იზრდება 11%, გაიზარდა ხოსტორებს. Ფულადი გზავნილები 13%-ით არის გაზრდილი. Სექტემბერში, სექტემბერი იყო პირველი თვე ბოლო ორი წლის განმავლობაში, როდესაც ექსპორტი 8%-ით გაიზარდა. Ამავე თვეში, სექტემბერში იმპორტი შემცირდა 2%-ით. Მაგრამ აი თუ ყველაფერს ერთად შევხედავთ, დღევანდელ დღეს შეგვიძლია ვთქვათ, რომ სხვა თანაბარი კურსის მნიშვნელოვანი ცვლილებებს არ გვეუბნება. ლართან დაკავშირებით დამაიმედებელი პროგნოზი აქვს ფინანსთა მინისტრსაც, რომელიც ეროვნული ვალუტის გაუფასურებას ერთჯერად ტრანზაქციას უკავშირებს, თუმცა რა ტრანზაქციაზეა საუბარი არ აკონკრეტებს. მე მინდა გითხრათ, რომ ეს არის მაინც ალბათ გამოძახილი იმ ტრანზაქციის და იმედია და თქვენ ამაში ძალიან მალე დარწმუნდებით, რომ ყველაფერი იქნება გადახდილი. ეროვნული ბანკის და ფინანსთა მინისტრის დადებით მოლოდინებს ვერ იზიარებენ ოპოზიციაში, სადაც მოსახლეობის იმ ნაწილის პრობლემებზე საუბრობენ, რომელთა შემოსავალი ლარში, სესხი კი დოლარში აქვთ. ნაციონალურ მოძრაობაში მიზეზად ხელისუფლების ეკონომიკურ შეცდომებსაც ასახელებენ. მთავარი მიზეზი არის ის ეკონომიკური შეცდომები, რომელსაც მთავრობა მთელი განმავლობაში უშვებს და განსაკუთრებით საბიუჯეტო სფეროში. Არ სრულდება ბიუჯეტის შემოსავლების გეგმა, გარდა საგადასახადო შემოსავლებისა, ფული არ შემოდის გრანტებიდან, უცხოური კონტებიდან, არ შემოდის არასაგადასახადო შემოსავლები, არ შემოდის პროდაციის შემოსავალი და ამ დანაკლის დაურობა იღებს ძველი ნაშთებიდან, რომელიც შემდეგ იგის გაფიცის მიმოქცევაში და ფაქტობრივად აიფასურებს მას. მთავრობის ბიუჯეტის შეკვეცა არის დღეს გამოსავალი ლარის ბანკის შეჩერებისა. ბანკის დრომ პოზიციაა საკუთარ უნდა დაამზადოს სიტუაცია და ხალხი უნდა დაამშვიდოს, მაგრამ რა ქნას იმ ადამიანებმა, რომელიც ეროვნული ბანკის ამ პროგნოზს კი არა ყოველდღიურ ცხოვრებაში უყურებენ გადამცველ პუნქტებს, რომელთა შემოსავალი ლარებშია, კრედიტები დოლარებშია. ჩვენი მოსახლეობის უმეტესი ნაწილი, პენსიონერები და ყველა დასაქმებული ღებულობს შემოსავალს ლარში, ხოლო პროდუქტს ღირდულობს ლარში, რომელიც ყოველდღიურად ზვირდება. საშუალო და მოკლევადიან პერიოდში ლარის სერიოზულ ყევებს არ ელოდება ეკონომიკურ ექსპერტთა ნაწილი. ნაწილი კი დღეს არსებული მცოცავი კურსიდან გამომდინარე პროგნოზ ვეღარ აკეთებს, თუმცა თანხმდებიან, რომ ფუნდამენტური ეკონომიკური ფაქტორები, რაც ვალუტის კურსზე გავლენას ახდენ და გაუმჯობესებულია და მიზეზი მხოლოდ ერთჯერადი ტრანზაქციებია. შემოდგომაზე ტურისტული სეზონი დამთავრდა და ტურისტული ნაკადის შემცირება მნიშვნელოვნად შეამცირა სავალუტო შემოდინებები. ამას დაერთო მეორე ფაქტორი, რაც უკავშირდებოდა ერთჯერად მსხვილ ტრანზაქციას, ტიბისის მიერ რესპუბლიკის შეძენა, და ბუნებრივია აი ამ ყველა ფაქტორმა მნიშვნელოვანი გავლენა მოახდინა ლარის კურსზე. ნახტომისებური სერიოზული რყევები მოსალოდნელი არ არის, თუმცა ჩვენ უნდა შევეგუოთ იმას, რომ ლარს აქვს ცურავი კურსი და მცირე დირყევები. მოსალოდნელია ყოველთვის, განსაკუთრებით წლის ბოლოს. დღეს რაღაცა განსაკუთრებული საგარეო ფაქტორები არ არის ლარზე უარყოფითად არ მოქმედებს დღეს არც ფუნდამენტური ეკონომიკური ფაქტორები, როგორც არის სავაჭრო ბალანსი, თქვათ, უცხოეთიდან გზავნილები, თქვათ, ჩვენი თანამოქალაქეების, ასევე ტურიზმიდან შემოსულობები, ამხრივ პირიქით მცირე ზრდა შეიმჩნევა. თუმცა საინტერესო თქვათ რა მდგომარეობა ინვესტიციების კუთხით და მთავრობის მთავარი მიზანი ამ ეტაპზე უნდა იყოს სწორედ იმ საინვესტიციო გარემოს გაუმჯობესება და უფრო მეტი ინვესტიციის მოზიდვა. რაც შეეხება ამჟამინდელ მდგომარეობას, როგორც ჩანს, ეს არის რაღაც მოკლევადიანი რყევები, რომელიც როგორც წესი ახასიათებს ცურავ გასვლით კურს. შეწყდება თუ არა ერთჯერადი ფაქტორების ამოწურვის შემდეგ სავალუტო რყევების ტენდენცია უცნობია. ლარმა თითქმის გაუფასურების რეკორდულ მაჩვენებელს მიაღწია.